იმ დღეს სახლიდან გამოვიდა იესო და ზღვის პირას დაჯდა და შემოკრიბა მის ირგვლივ დიდძალი ხალხი, ისე რომ ნავში შევიდა და დაჯდა, ხოლო მთელი ხალხი ნაპირზე იდგა. ბევრას მე ასწავლი და მათ იგავებით და ამბობდა: აჰა, გამოვიდა მთესავი თესვად. ხოლო თესვისას ზოგი მართალი გზის პირას დავარდა და მოფრინდნენ ფრინველები და აკენკეს ისინი. ზოგიც ქვიან ადგილას დავარდა, სადაც ბლომად არ იყო მიწა და მალე აღმოცენდა, ვინაიდან ნიადაგი არ იყო ღრმა, მაგრამ ამოვიდა თუ არა მზე დაჭკნა და რადგან ფესვი არ ჰქონდა გახმა. ზოგი კი ეკალ ბარდებში ჩაცვივდა, იზარდა ეკალი და ერთიანად მოაშთო ყველა, ხოლო ზოგი პოხიერ ნიადაგზე დაეცა და ნაყოფიც გამოიღო, ზოგმა 100, ზოგმა 60 და ზოგმა 30. ვისაც აქვს ყუნი, ისმენად ისმინოს. მივიდნენ მოწაფეები და უთხრეს მას, რატომ ელაპარაკები მათ იგავებით, ხოლო მან მიუგო და უთხრა მათ, იმიტომ რომ თქვენ მოგეცათ სათა სასუფევლის საიდუმლოთა ცოდნა, ხოლო ამათ არ მისცემია. რადგან ვისაც აქვს, მას მიეცემა და მიემატება, ხოლო ვისაც არ აქვს, წაერთმევა ისიც, რაც აქვს. იგავებით, იმიტომ ველაპარაკები მათ, რომ ხედველნი ვერას ხედავენ, სმენელნი ვერას ისმენენ და არც არა გაეგებათ რა. და მართლდება მათ მიმართ წინასწარმეტყველება ესაიასი, რომელიც ამბობს: სმენით მოისმინეთ და ვერას გაიგებთ, ხილვით იხილავთ და ვერ დაინახავთ, რადგან გამქის და ამ ხალხის გული, დაეხშოთ ყური და დაევსოთ თვალი, რათა არ იხილონ თვალით, არ ისმინონ ყურით, არ იგზნონ გულით და არ მოიგზნენ, რათა გავკურნო ისინი. ხოლო ნეტარ არიან თქვენი თვალნი, იმიტომ რომ ხედავენ და თქვენი ყურნი, იმიტომ რომ ისმენენ. ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, მრავალ წინასწარმეტყველსა და მართალს სურდათ ეხილათ ის, რასაც ხედავთ და ვერ იხილეს, და ესმინათ ის, რასაც ისმენთ და ვერ ისმინეს. მაშ ისმინეთ მთესავის იგავი, ყველას ვინც ისმენს სასუფევლის სიტყვას, მაგრამ არ ესმის იგი, მიადგება უკეთური და მოსტაცებს გულში ჩათესილს. ეს არის თესლი გზის პირას რომ დაითესა. ხოლო ქვიან ადგილას დათესილი ის არის, ვინც ისმენს სიტყვას და მაშინვე სიხარულით იღებს მას. მაგრამ ფესივი არა აქვს მასში და ამიტომ უდღეურია და როდესაც მოაწევს ჭირის დღე ან დევნა სიტყვის გამო, მყისვე ცდუნდება. ხოლო ეკალ ბარდებში დათესილი ის არის, ვინც ისმენს სიტყვას, მაგრამ სოფლის საზრუნავი და სიმდიდრის საცდური აშთობენ სიტყვას და უნაყოფოს ხდიან მას. პოხიერ ნიადაგზე დათესილი კი ის არის, ვინც ისმენს და კიდეც შეიგნებს სიტყვას და ამიტომაც გამოაქვს ნაყოფი. ერთი 100-ად, ერთი 60-ად, თუ ერთი 30-ად. დაუთხრა მათ, განა იმიტომ მოაქვთ სანთელი, რომ საწყალოსა თუ საწოლის ქვეშ დადგან, არამედ სასანთლეზე დგამენ მას. არ არსებობს დაფარული, რომ არ გამოჩნდეს და არც რამ საიდუმლო, რომ არ გამჟღავნდეს. ვისაც ყური აქვს სმენად ისმინოს და უთხრა მათ, დაუკვირდით რაც გესმით, რომელი საწყაულითაც მიუწყავთ, იმითვე მოგეწყვით და მოგემატებათ, რადგან ვისაც აქვს, მას მიეცემა, ხოლო ვისაც არა აქვს, წაერთმევა ისიც, რაც აქვს. დათქვა, ღმრთის სასუფეველი იმას გავს, კაცი რომ თესლს ჩათესავს მიწაში. ძინავს თუ დგება, დღისით თუ ღამით, არც იცის როგორ აღმოცენდება და იზრდება თესლი. რადგანაც მიწას თავისთავად გამოაქვს ნაყოფი, ჯერ ღერო, შემდეგ თავთავი, ბოლოს სავსე მარცვალი თავთავში და როცა დამწიფდება ნაყოფი, მაშინვე გაგზავნის ნამგვალს, ვინაიდან დამდგარა მტკის ჭამე. სხვა იგავით შესთავაზა და უთხრა მათ, ცათა სასუფეველი მსგავსია კაცზე, საღი თესლი რომ დათესა თავის ყანაში, ხოლო როდესაც ეძინა ხალხს, მივიდა მისი მტერი, ღვართლი ჩათესა ყანაში და წავიდა.
როდესაც აღმოცენდა ჯეჯილი და თავთავი დაისხა, ღვარძლმაც მაშინ იჩინა თავი. მივიდნენ მონები ყანის პატრონთან და უთხრეს: ბატონო, შეხომ სახით ესლი და თესე ყანაში, საიდანღა აქვთ ღვარძლი, ხოლო მან უთხრა მათ: მტერმა ქმნა ეს. მონებმა კი უთხრეს: თუ გნებავთ, მივალთ და გავმარგვლავთ ყანას. მაგრამ მან თქვა: არა, რათა მარგვლისას ღვარდს ჯეჯილიც არ მიაყოლოთ. აცადეთ ერთად იზარდო მკამდე, ხოლო მკისას ვუბრძანებ მომკალთ. თავდაპირველად შეკრიბეთ ღვარძლით, ნებად შეკადით და ცეცხლი წავკიდეთ. ხორბალი კი შეინახეთ ჩემს ბეღელში. რას გვეუბნება ეს იგავი? ქვეყნად სიკეთესთან ერთად თანაარსებობს ბოროტებაც. კეთილი ადამიანების გვერდით თანაცხოვრობენ ბოროტი ადამიანებიც, მაგრამ ეს გაგრძელდება ვიდრე უფლის მეორედ მოსვლამდე. უფლის მეორედ მოსვლისას მაცხოვარი იესო ქრისტე უბრძანებს თავის ანგელოზებს და საბოლოოდ და სამუდამოდ გაიმიჯნებიან ერთმანეთისაგან კეთილი ადამიანები უკეთურებისაგან, ბოროტება სიკეთისაგან. სულ ერთ ცეცხლში წავლენ, ანუ წარსაწყვეტილში წავლენ ბოროტი ადამიანები, კეთილი ადამიანები დაამკვიდრებენ უფლის მიერ გამზადებულ ცათა სასუფეველს. სხვა იგავით შესთავაზა მას და უთხრა: ცათა სასუფეველი მსგავსია მდოგვის მარცვლისა, რომელიც აიღო კაცმა და დათესა თავის ყანაში. ეს მარცვალი ყოველნაირ თესლზე მცირეა, მაგრამ როცა ამოვა, ყველა მწვანილზე დიდი ხდება და ხედ იქცევა, ისე რომ მოფრინავენ ცის ფრინველები და მის ტოტებზე იბუდებენ. მერე სხვა იგავით უთხრა მათ: ცათა სასუფეველი მსგავსია საფუარისა, რომელიც აიღო ქალმა და მოზილა, იმით სამის საწყაო ფქვილი, ვიდრე მთელი ცომი არ აფულდა. ყოველივე ამას იგავებით ეუბნებოდა ხალხს იესო და გარდა იგავისა არაფერს ეტყოდა მათ. ბევრი ასეთ იგავით ეუბნებოდა მათ სიტყვას, რამდენის მოწმენად შეეძლოთ, ხოლო იგავოდ არაფერს ეტყოდა მათ. თავის მოწაფეებს კი განმარტოებით უხსნიდა ყველაფერს. მაშინ გაუშვა იესომ ხალხი და სახლში დაბრუნდა. მივახლოდნენ მისი მოწაფეები და უთხრეს: განგვიმარტე ღვარძლისა და ყანის იგავი. ხოლო მან მიუგო და უთხრა მათ: საღი თესლის მთესავი ძეა კაცისა. ყანა არის ქვეყანა, საღი თესლი სასუფევლის ზენი არიან, ხოლო ღვარძლი უკეთურის ზენი. ღვარდლის მთესავი მტერი ეშმაკია, მკა ქვეყნის დასასრული და მომკალნი ანგელოზები. როგორც შეკრებენ ღვარძლს და ცეცხლს მისცემენ, ასევე იქნება ქვეყნის დასასრულს. რადგან მოავილნებს ძე კაცისა თავის ანგელოზებს და შეკრებენ მის სასუფეველში ყოველი საცდურისა და ურძულოების მოქმედით და ჩაყრიან მათ სახმლის ცეცხლში და იქნება იქ ტირილი და კბილთა ხრჭიალი. მაშინ მზესავით გამოფწყინდებიან მართალნი მათი მამის სასუფეველში, ვისაც აქვს ყურნის მენად ისმინოს. და მერე მსგავსია ცათა სასუფეველი ყანაში დაფლული განძისა, რომელიც იპოვა კაცმა, დამალა და გახარებული წავიდა, გაყიდა ყველაფერი რაც ებადა და იყიდა ის ყანა. და მერე მსგავსია ცათა სასუფეველი ვაჭარი კაცისა, რომელიც ეძებს ლამას მარგალითს და როცა იპოვის ძვირფას მარგალითს წავა, გაჰყიდის ყველაფერს რაც აბადია და იყიდის მას. და მერე მსგავსია ცათა სასუფეველი ბადისა, რომელსაც ისვრიან ზღვაში და იჭერს ყველანაირ თევზს, ხოლო როცა გაივსება, ნაპირზე გამოათრენ, დასხდებიან და ვარგისით გოდრებს დაავსებენ, ხოლო უვარგისთ გადაჰყრიან. ასე იქნება ქვეყნის დასასრულსაც. მოვლენ ანგელოზები და მართალთაგან განაშორებენ უკეთურთ. ჰკითხა მათ იესომ: გესმით თუ არა ყოველივე ეს? და მათ მიუგეს: დიახ უფალო. ხოლო იესომ უთხრა მათ: ამიტომ ყოველი მწიგნობარი, რომელიც ცათა სასუფეველის მოწაფე გახდა, მსგავსია სახლის პატრონისა, რომელსაც თავისი საუნჯიდან გამოაქვს ახალისა და ძველიც. და როცა დაასრულა იესომ ეს იგავი, იქაურობას გაეცალა. რატომ ესაუბრებოდა იესო ხალხს იგავებით? მაცხოვრისეულის სწავლება არის მეტად ღრმა, მაგრამ რაც უფრო ღრმაა მისი სწავლება, მით მეტად ძნელია მისი პირდაპირ აღქმა. აქედან გამომდინარე, მაცხოვარი ხალხს რომ გაადვილებოდა ამ სწავლების მთლიანად გაცნობიერება, სრულად გაცნობიერება, სწორედ იგავის სახით
აუწყებდა მათ ამა თუ იმ მაცხოვნებელ მოძღვრებას. რადგან იგავი არის ყოფითი რეალური ცხოვრებიდან აღებული სახეებით გაჯერებული რაღაც ეპიზოდით უთხრობა და აქედან გამომდინარე ხალხს უადვილდებოდა აი ამ სწავლების სიღრმისეულად წვდომა. იმ დღეს წუხრის ჟამს უთხრა მათ გაღმა გავიდეთო. გაისტუმრეს ხალხი და წაიყვანეს იგი ნავით, რომელშიც იჯდა და სხვა ნავებით მისდევდნენ მას. ამოვარდა საშინელი ქარიშხალი და ტალღები ეხეთქებოდნენ ნავს, ისე რომ ლამის წყლით აივსო იგი. ხოლო ის კიჩოზე იწვა და სასთუმელზე ეძინა. გააღვიძეს და უთხრეს: მოძღვარო, არ გენაღვლება რომ ვიღუპებით? მაშინ წამოდგა, შეირისხა ქარი და უბრძანა ზღვას, დაყუჩდი, დაცხრი და ჩამოვარდა სიმყუდროვე დიდი. და უთხრა მათ, რატომ ხართ ასე მოშიშანი, რატომ არა გაქვთ რწმენა? ისინი საშინელი ძრწოლით შეძრწუდნენ და ერთმანეთს ეუბნებოდნენ, ვინ არის იგი ქარიც და ზღვაც რომ მორჩილებენ. და მიადნენ გერასენელთა მხარეს, გალილეის გაღმით. ხმელეთზე გადმოსულს შემოხვდა ერთი ქალაქელი კაცი, რომელსაც დიდი ხანია ეშმაკნი ყავდა და შიშველი დველი, სახლში კი არ ცხოვრობდა, არამედ სამარხებში. იესო რომ დაინახა შეყვირა, მის წინაშე დაემხო და შეღაღადა. რა ხელი გაქვს ჩემთან? იესო, ძეო მაღალი ღვრთისაო, გევედრები ნუ მტანჯავ მე. რადგანაც უბრძანა უწმინდურ სულს, გამოსულიყო ამ კაცისაგან, ვინაიდან დიდი ხანია სტანჯავდა მას, ისე რომ ჯაჭვით კრავდნენ და ბორკილებს ადებდნენ, მაგრამ ამსხვევდა ბორკილებს და ეშმაკისაგან დევნილი უდაბნოში კარბოდა. ჰკითხა მას იესომ, რა ქვია სახელად, ხოლო მან მიუგო ლეგიონი, ვინაიდან მრავალი ეშმაკი შესულიყო მასში. ევედრებოდნენ იესოს, ნუ გვიბრძალებ უფსკრულში დანთქმასო. იქვე მთაზე ბალახობდა ღორების დიდი კოლტი. შეებეძრნენ, ნება დაგვთე, მათში შევიდოთო და ნება დართო მათ. გამოვიდნენ ეშმაკნი კაცისგან და ღორებში შევიდნენ. მაშინ მთელი კოლტი მიაწყდა კბოდეს და ტბაში ჩაიხვშვენ. ამის მხილველი მეღორეები გაიქცნენ და ქალაქსა და სოფლებს მოსდეს ეს ამბავი. გამოვიდნენ, რათა ეხილოთ რაც მოხდა. იესოსთან მისულებმა იხილეს კაცი, ვისგანაც გამოსულიყვნენ ეშმაკნი. იესოს ფერხთით მჯდომარე, ჩაცმულდახურული და გონს მოგებული და შეძრწუნდნენ, რისთვის ეუფლება ეშმაკი ადამიანს. ეშმაკმა, ანუ ბოროტმა ძალიან კარგად იცის და კარგად აქვს გაცნობიერებული, რომ იგი წარწმედას მიეცემა საბოლოოდ. მას დაღუპვა გამზადებული აქვს საკუთარი თავისათვის. მაგრამ მისი სურვილია არა მხოლოდ თვით დაიღუპოს, არამედ თან წაიყოლიოს ადამიანებიც. და რაც უფრო მეტს დაღუპავს იგი, მით მეტად რა თქმა უნდა დაკმაყოფილებული იქნება მისი ასეთი მოთხოვნილება. აქედან გამომდინარე, როცა ეშმაკი ადამიანს ეუფლება მხოლოდ და მხოლოდ ამის გამო, დაარღვიოს მისი სულიერი ხორციელი ჯანმრთელობა და საბოლოო წარწმედა გამომზადოს ადამიანს. ხოლო მხელველებმა უამბეს მათ, როგორ განიკურნა ეშმაკეული. ხოლო კაცმა, ვისგანაც გამოვიდნენ ეშმაკნი, სთხოვა თან წამიყვანეო, მაგრამ იესომ გაისტუმრა იგი და უთხრა: დაბრუნდი სახლში და უამბე შენიანებს, რა გიყო ღმერთმა. ისიც წავიდა და მთელს ქალაქში ქადაგებდა, რა უყო იესომ.